Ძალიან ღირსეული გადაწყვეტილება. ქვეყანაში სტაბილურობა შენარჩუნებდა გამომდინარე გადადგომაზე. Prezidentis unda darches ქვეყანაში. Ჩვენ ნოქონდეს ჩვენი ღირსების განცდა ქვეყნის ღირსების საკითხია, რომ საქართველოს ყოფილი პრეზიდენტს დაედგომებოდეს თავის ქვეყანაში, ქონდეს სრულად გარანტირებული უსაფრთხოება, ქონდეს სრულად გარანტირებული საყოფაცხოვრო პირობები, მისი ოჯახი იყოს დაცული. Ეს არის ჩვენი უმნიშვნელოვანესი ამოცანა. Მე მიმაჩნია, რომ პრეზიდენტმა გადადგა ძალიან ვაჟკაცური ნაბიჯი. Მან თავიდან აიცილა სისხლისღვრა ქვეყანაში. Მან გადადგა ისეთი ნაბიჯი, რომელიც შედიოდა როგორც ქვეყნის, ასევე საერთოდ თითოეული ქართული ოჯახის ინტერესებში და მე ვფიქრობ, ისტორია ამას დააფასებს ღირსეულად. ბატონიშა, ვინ იქნება პრეზიდენტი დღეიდან? ბატონიშა, ვინ იქნება პრეზიდენტი? კონსტიტუციით, პარლამენტის თავმჯდომარის დროებით, სანამ არ შეტარდება ახალი საპრეზიდენტო არჩევნები, პარლამენტის თავმჯდომარის, როგორც პრეზიდენტის უფლებამოსილება საკმაოდ შეზღუდულია, მას არ შეუძლია სერიოზული საკადრო გადაადგილება, მას არ შეუძლია სხვა მკვეთრი ნაბიჯების გადადგმა, ახლა მნიშვნელოვანია პრეზიდენტ შევარდნაძის დახმარებით, საქართველოს პოლიციის, შეიარაღებული ძალების და პრეზიდენტის მოვალეობის შემსრულებელი ნინო გურჯანაძის დახმარებით ქვეყანაში შევინარჩუნოს სტაბილურობა, სიმშვიდე, სიწყნარე, ხალხი და წავიდეს სახლში, მემზადოთ ახალ საპრეზიდენტო არჩევნებისთვის, მემზადოთ საქართველოს კვალიტეტივისთვის. დღეს საქართველოს არის უდიდესი დღე. როდის გამართება? ბატონ ზურა, ხელი შეფასება.